ახალგაზრდობის ის ნაწილი, რომელიც ცოტა ძნელად აღსაზრდელი იყო. მახსოვს პატივით ხელთ და ზურგით კედელთან. ის იყო დავუშვათ, ეს იმას ნიშნავდა, რომ ამ მოდელირების რა არის ბიოგრაფია ჩაწერილი? ნამუშევრები მარტო ჭედურობის არ არის, იმიტომ რომ მე თვითონ მხატვარ მოქანდაკე ვარ. ჭედურობა ჩემი ერთ-ერთი მიმართულება იყო ეს 60-იანი წლებიდან სხვათა შორის. და ვთვლი რომ ეს ძალიან საინტერესოდ წარიმართა და დღეს განვუფინე ის, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში ბატონ სოსო ქოიავას საიუბილეო 80 წლის თავი და სამხატვრო აკადემია აღნიშნავს აი ამ დღესასწაულს. ეს არის ჩვენთვის ნამდვილად დღესასწაული. ის იყო აკადემიის რექტორი 11 წლის განმავლობაში და მას ძალიან დიდი ღვაწლი აქვს საერთოდ აკადემიის არსებობაში.